Moge salme vid chemo zvirpasebu. Es tkveni dghiaris, meki misi tsamponi, mamukadjebisashvili. Dres gavnabzobt gan khiluas temisa dana shaulis kompleksis dazleva. Zoger adamianebi vardebian tvitgvemis xapankshi. Khdeba kholme yasen, shetsdomas daushvebtan tsodvas da vtsilot gamovisqilot chveni dana shauli sakutari dzalebit. Chven vtsilot shevamsubukot chveni dana shauli. იმ ფასით, რომელსაც ვიხდით რაღაც ავანტყოფური ჯავდადების საშუალებით, იმის მაგივრად რომ მივიღოთ პატიება, რომელიც შეუძლია მოხსნას მხოლოდ იესო ქრისტემ. ჩვენ თვითონ ვაყენებთ ჩვენს თავს უაზროს სულელურ ტანჯვებში. რომ როგორმე შევიმსუბუქოთ ეს გრძნობა ტანჯვისა. ჩვენ მორალურად ვაწამებთ ხოლმე ჩვენს თავს მანამდე, სანამ არ მოგვეჩვენება რომ საკმარისად დავიტანჯეთ. ეს არის ტიპიური მიზეზი დანაშაულის გზნობის წარმოშობის. ამ სახის მსჯავრდადება არის შენიღბული ფორმა თვითსიმართლისა. და ვფიქრობთ რომ აი მე თვითონ ისე დავტანჯე ჩემი თავი, საზღაური მივაგე და ეხლა კი ვიმსახურებ ალბათ ღმერთისაგან მიტევებას და წალობას. მინდა შეგახსენოთ ისევ რომაელთა მერვე თავის პირველი მუხლი. ამიტომ ახლა არავითარი მსჯავრი არ არის მათზე, რომლებიც ქრისტე იესოში ცხოვრობენ არა ხორციელად, არამედ სულიერად. ამიტომ ნუ იცხოვრებ ხორციელად. ნუ იქნები დაკავებული თვითგვემით. ისინი ვინ ღებულობენ იესო ქრისტესაგან პატიებას, ვინც მიდიან მასთან რომ ითხოვონ პატიება, მათზე არანაირი მსჯავრდადება არ არის. ზოგჯერ ჩვენ და მისე დამოკიდებულებას ხედავთ, რომელიც წარმოქმნის ქვეცნობიერად დანაშაულის გრძნობას. ასეთი დამოკიდებულება შეიძლება წარმოიქმნას ჩვენი მეგობრებისაგან ან ახლობლებისაგან. ზოგიერთი ადამიანები გვექცევიან ფორმალურად რჯულის მიხედვით. ბევრი მიდრეკილნი არიან ზედმეტი მსჯავრისაკენ. ისინი ეპყრობიან სხვებს კრიტიკულად მიმტევებლობის გარეშე. ანუ ზომაზე მეტად მომთხოვნები არიან სხვა ადამიანებისადმი, გარეშეებისადმი. ისინი ელოდებიან ძალიან ბევრს. და ზოგჯერ ამბობენ, მე ამას შენგან არ მოველოდი, მე არ მეგონა რომ შენ ამას დაუშვებდი, მე არ მეგონა რომ შენ მოგივიდოდა. და ასეთნაირად ანთავისუფლებენ მსჯავრს ჩვენ ცხოვრებაზე. ზოგიერთს ისეთი მკაცრი მოთხოვნები აქვს, რომ როცა ვერჯდები მათ მოთხოვნებში, ისინი ან თავისუფლებენ მსჯავრდადება შენ ცხოვრებაზე. მაგრამ რომაელთა წერილის 12:21 გვეუბნება: არ გძლიოთ ბოროტმა, არამედ შენ ძლიე ბოროტი კეთილით. არ გძლიოს ბოროტმა, ნუ გაკონტროლდები, ნუ მიიღებ მსჯავრს შენ ცხოვრებაზე. მოიქეცი პირიქით, სიკეთით. ძალიან ბევრი ადამიანი იტანჯება ხანგრძლივი დანაშაულის გრძნობით. ზოგჯერ წარსული ქცევები და ბევრი ადამიანი მინახია, რომლებიც ამბობენ, მე არ უნდა მომსვლო და ეს, მე არ უნდა ჩამედინა ეს. და მსჯავრდადები ცხოვრობენ წლების განმავლობაში. ეს გრძნობა არც თუ ისე იშვიათად ხდება ის საფუძველი, რაზეც ღვიძდება დანაშაულის გრძნობა. ზოგიერთი ადამიანი ხშირად იხსენებს ცოდებს, რომლებიც ადრე ჩაიდინეს, როცა ჯერ კიდევ ურწმუნონი იყვნენ, დასახსნელები იყვნენ. მათ სრულად არ მიიღეს პატიების გრძნობა და ცოდებისაგან განწმენდა და ამიტომ მათთვის ძნელია აპატიონ თავიანთ საკუთარ თავს. დაივიწყონ გუშინდელი შეცდომა და ასეთნაირად
წარმოქმნიან დანაშაულის კომპლექს თავიდან გულებში. სადანაც ღებულობს სასურველ შედეგს აი ღრმად ჩარჩენილი მოგონებებიდან. ის ცდილობს გამოიწვიოს ჩვენში დანაშაულის გრძნობა, რომ საკუთარი თავი დაადანაშაულო. მას სიამოვნებას ანიჭებს ეს, რომ გაიხსენო შენი ძველი დაცემები. აი ზოგიერთი ტიპიური მოვლენები წარსულის, რომელიც წარმოქმნის მჟავდადებას ჩვენ ცხოვრებაში. ეს არის განქორწინება, დარღვეული ურთიერთობები, აბორტი, სექსუალური ცოდვები, უხეში და შეურაცხყოფი დამოკიდებულება სხვა ადამიანების მიმართ. და ასევე შეიძლება იყოს ძველი რელიგიური აზროვნების მიტოვებაც. მაგრამ გახსოვდეთ, მეორე კორინთელთა 5:17 წერია: მაშას ადამე ის, ვინც ქრისტეშია, ის ახალი ქმნილება, ძველმა განულო და ეხლა ყველაფერი ახალია. მაშას ადამე ის, ვინც ქრისტეშია, მისი ცხოვრება უკვე ახალია. რა იყო გუშინ, მნიშვნელობა არ აქვს. რა ცოდვები იყო წარსულში, სულ არ აქვს მნიშვნელობა. ძველმა განვლო, ძველი წავიდა მისი ცხოვრებიდან. მაშას ადამე, ვინც ქრისტეშია, ის ახალი ქმნილება. ის არ არის შეცვლილი ქმნილება, ის არ არის გადაკეთებული ქმნილება, ის არის ახალი ქმნილება. ღმერთმა ახალ ადამიანებად ფშვა. ღმერთი გვიყურებს, როგორც ახლებს, რომლებსაც არ ჩაუდენიათ არანაირი დანაშაული, არ ჩაუდენიათ ის წარსული ცოდვები. ამიტომ დაივიწყე, რადგან წერილია, მომ ძველმა განულო. ის აღარ არის შენი ცხოვრება, ის აღარ არის შენი ჩადენილი საქმე. დაივიწყე და იყავი თავისუფალი. ნუ დაიდებ მჟავს, ნუ მისცემ ეშმაკს იმის საშუალებას, გაგახსენოს ძველი ცოდვები, გაგახსენოს ძველი შეცდომები, გაგახსენოს ძველი თრგუნვა და ამით მჟავი დაგადოს თითქოს და რაღაც ისეთი ჩაიდინე, რაზეც დამნაშავე ხარ. დაივიწყე, ვინც ქრისტეშია, ის ახალი ქმნილებაა. ძველი წავიდა მისი ცხოვრებიდან, ეხლა ყველაფერი ახალია. უფალმა გაკურთხოთ: თუ ეს გაკვეთილი დაგეხმარათ, ოდნავ მაინც, რომ შემსუბუქებულიყო თქვენს გულში მჟავდების გრძნობა, მაშინ გელოდებით მომავალ ჩართვაში და მოისმენთ გაგრძელებას, თუ როგორ ძლიოთ მჟავდადება ჩვენს ცხოვრებაში. გაკურთხოთ უფალმა, შევხვდებით ისევ.